საგურამოში წმინდა ილია მართლის მონასტერში დღეს მხატვარ ვოვა კანდელაკის ნამუშევრების გამოფენა გააღიდვა გაიხსნა ხელოვანმა მონასტერს სხვადასხვა დროს შესრულებული 20-ზე მეტი ნამუშევარი შეწირა, რომელთა შეძენაც მსურველებს დღეიდან შეეძლებათ. ვოვა კანდელაკი 20 წელია ამერიკაში მოღვაწეობს და მისი ნამუშევრები მსოფლიოს წამყვან გალერეებშია გამოფენილი. მიმდინარეობს შემი გამოფენა საგურამოში და ვაშინგტონში. საინტერესო კონტრასტია, არა? მართალი გიტრა საგურამო მირჩევნია ვაშინგტონს. გახარებული ვარ იმით, რომ დღეს შედგა გამოფენა, ბატონ ვოვას გამოფენა აქ ჩვენთან მონასტერში. თუ გაჩდება ადამიანი ამისი მყიდველი, ჩვენ ამ ნახატებს გავყიდით. შემოსულ თანხას დღეს იმდენი გაჭირვებულია, რომ მოვახმართ აი ამ ადამიანებს. ყველას დღეს ძალიან ბევრს უჭირს. ყოველ შემთხვევაში ოქტომბრამდე უჭირს, მე აღარ გავუჭირდება.